მშვიდობისა ყველას მოგესალმებით. სად მიდიხარ? ბაღში და სკოლაში. ასე შემართებით არიან დილიდან მოკლედ. ეხლა არის 9:05 წუთი და წავედით დავტოვოთ ევეკო სკოლაში, მერე დანიკო ბაღში. და მე რა თქმა უნდა ყავა ვიყიდოთ. დავტოვეთ ევეკო და ეხლა წავედით დავტოვოთ დანიკო. ხო? დანი. წიწილა. სად არის წიწილა? ავეთ. დანიკუნა დაყვარი ვიდეო Get ready with me. ხო და არის კიდე ესეთი ვიდეო outfit check. და მაიკო იღებს outfit checks, მოკლედ მაცვია ზარა შარვალი. Arexis ბოტები, კოტონის ზედა, Pink Woman-ის ჟაკეტი და Stradivarius-ის კაბარდინა მოსაცმელი. და ჩემი უსაყვარლესი Ted Baker-ის ჩანთა. ეს მიყიდა არა, უბრალოდ ფული მაჩუქა ჩემმა უსაყვარლესმა ნანუკამ დაბადების დღეზე და მაშინ შევიძინა ესეთი Ted Baker-ის shopping bag. ეგრეთ წოდებული ძალიან მინდოდა ხო და რატომ ვიპრანჭები ახლა ესე? გითხრათ? ხო და რატომ ვიპრანჭები ახლა ესე? დღეს გვაქვს ეგრეთ წოდებული დედიკოების day off-ი. მე და ჩემი უსაყვარლესი ნანუკა შევხვდებით ახლა ერთმანეთს ქალაქის ცენტრში. გავისერინებთ, ყავას დავლევთ, ან რამე შევჭამთ ერთ სიტყვით. ესე გამოვიყურებ. დანი რომ წავიყვანე შავი შარვალი მეცვა და Adidas-ის ბოტასები და მე რომ მოვედი სახში გამოვიცვალე. ხო და ასე outfit check-ი გაკეთებულია. ყველა იღებს და მე არ გადავიღო? ვერ გავიგე? მეცინება. საერთოდ არ ვიცი ამ ვიდეოების გადაღება, ანუ არ მახასიათებს რა მაცვია. ხაზის გასმა. სად ნაყიდი, როგორი, როდი შეძენილი. ყოველ შემთხვევაში ახლა რაც მაცვია, ყველაფერი 905 წელში შეძენილი, არაფერი არ არის ახალი ჩანთის ბილეთი. ხო და 905 წელში შეძენილში გულისხმობა, რომ Arexis ბოტები მაქვს ნაყიდი დაახლოებით 2 წლის უკან. ჯინსი შარვალი მაქვს ნაყიდი დაახლოებით 4-5 წლის უკან. კოტონის ზედა მაქვს ნაყიდი გაგეცინებათ და ალბათ 1-10 წლის უკან ეს ჟაკეტიც დაახლოებით მასე 10-11 წლის უკან და ეს მოსაცმელი Stradivarius-ის კაბარდინა მაქვს ნაყიდი დაახლოებით 6 წლინახევრის უკან. ეველინაზე ვიყავი ორსულად. ასეთი ნივთები ჩემს გარდერობში ძალიან ბევრია. ასეთი ძალიან დიდი ხნის. იმიტომ რომ არ მახასიათებს განადგურება ტანსაცმლის. თავარია ვეტეოდე. ეს კოტონის ზედა ბანკში რომ მუშაობდი. მაშინ შევიძინე მახსოვს. ქუთაისში თუ თბილისში. ან ქუთაისში ან თბილისში. აღარ მახსოვს ხო და წავედით შევხვდეთ ნანუკას და მე უნდა მოვიდე სახლში და 2 საათზე უნდა წაიღონ ბენტო ტორტი, რომელიც მოვამზადე წუხელ. ფიშო, როგორ ახარ? რომელიც მოვამზადე წუხელ. αυτά. მით ვიცი, მეგენი. ჩემი ლამაზი კაკო. მოვედით ყავას ვსვამთ. სტიკუტკუწა ჭიქებში მოგვიტანეს. ჩემო დახატულო.
სახლში მე და ნანუკამ ძალიან მაგრად გავატარეთ დრო. ვიჭუკჭუკეთ, პომადა მომცირდა ნახევრად, არ ვიმჩნევთ, ვიჭუკჭუკეთ, ვილაპარაკეთ, ვიმუსაიფეთ, ყავა მივერთვით, ვისეირნეთ და ჭამაც მქონდა დაგეგმილი, ანუ თავში გეგმათ მქონდა, რომ ერთად უნდა გვეჭამა, მაგრამ საქმე იმაში იყო, რომ ის კონკრეტული ადგილი, სადაც გადაწყვეტილი მქონდა, მე გადავწყვიტე, იმიტომ რომ მინდოდა რომ ნანუკას დაეგემოვნებინა ის ჰეი მოლი ის გემრიელობები. ხო და დაკეტილი იყო, ანუ ჯერ არ იყო ღიად, ადრე იყო საკმაოდ და ნანუკაც წასასვლელი იყო, ბავშვი ყავდა წამოსაყვანი სკოლიდან და მეც წამოსასვლელი ვიყავი, ტორტი აქვს წასაღები, შესაბამისად ვერ მივირთვით ერთად, თუმცა არა უშავს სხვა დროს იყოს, ეხლა უნდა გამოვიცვალო, ჩემს სახლში ხდება კატასტროფა, ტორნადოა დატრიალებული, იმიტომ რომ მე დილიდან წავედი, გოგოები დავტოვე, მე მოვედი ეტლი დავტოვე და სახლში არაფერი არ გამიკეთებია, საერთოდ საწოლებიც არ გამისწორებია. ეხლა უნდა დავტრიალდე და მოვალაგო. ჩემი მოლი. სულ სამსახურში არის წასული. ცოტა შევჭამ მანამდე რამე ბუტერბროდს გავიკეთებ. რას ფიქრობ მოლი შენ? და ამასობაში მოვლენ ტორტს წაიღებენ, მე მოვა ის დროც როებიკო მოვიყვანო, მე დანიკო მოვიყვანო და ასე და ჩაიბლის და ჩარიხინდება ეს დღე. და კიდე ერთი შეკვეთა მაქვს 10-ია დღეს, ხო, 12-ისთვის და მაგის დიზაინი მაქვს გასაკეთებელი. წავედი. ჯეშებჭა. მე სახლი მოვალაგე. საჭმელი არაფერი არ გამიკეთებია, ჯერჯერობით. ასევე გავატანე ბენტო ტორტი. ეხლა წავედით ევეკო გამოვიყვანოთ და მე გეგმაში მაქვს ევე თუ არ იქნება ძალიან დაღლილი ევესთან ერთად წავალ დანის გამოსაყვანად და იქედან ფიქრობ გავიაროთ იუსკში და ლიდლში და რატომ გაბეტონი ევეკო წამოვიყვანე სკოლიდან დავტოვეთ მისი ჩანთა და ეხლა მივდივართ დანიკოს წამოსაყვანად და მე გავუკეთე ერთი ნახე დაუხატე. და კიდე რაღაცები დააწება იქ და მოკლედ მე აქ დანიელასთან ახლა რომ აჩვენოს. ეს არის დანიელა? ხა, ესე რომელი? გემაიმუნება? ხა, ცოტა ფერადი გავუკეთე და ცოტა წყალი გავუკეთე. ენა გადმოკლატული? ხა. წავედი და ცოტა დამეახლა. არა უშავს გაუხარდება დანიელას დედიკო ძალიან. გაუხარდება პირველ რიგში შენი დანახვა, შენ რომ მიხვალ ბაღში. გაუხარ. და მე? აგერა ვარ და კარგი ამინდია სასიამოვნო. ავედი დანიდუნისთან, ჰო? ჩემოფერია. მოტუნტულიკო. გაგეთქვი შენ თქვი რა, თქვი, ჩემი დიდი გოგო. ჩემი დიდი გოგო. ასე გინდა რომ გითხრა? ხო, ბევრჯერ ამითხრა. ბევრჯერ რომ გითხრა ჩემი დიდი გოგო, იმიტომ რომ დიდი გოგო ხარ? ჰა? ლამაზი ხარ, დედიკო, აბა რა ხარ? ყველა. ბავშვი არის ძალიან ლამაზი. ვიღაცამ ნაძვისხე გამოიტანა. ბუნებრივი ნაძვისხე მქონდა და გამოიტანა. ნაკავსი. მოწაიღო. მასე ვშევ თორ დაიკეცება დედა. წავედით მოკლედ. ვარა ხარ დაღლილი? მოყავს დავარცხნილი მოწესრიგებული. ლამაზად ყავდა და მიყავს გაჩეჩილი. სად არის შენ თმისაბნევი? ვინედო ლასტიხაკი? დაკარგე? არ გინდოდა და დაკარგე? დედიკო, რამდენი თმისაბნევი უნდა დაკარგო, ჩემო სიხარულო? ყოჩა. აი მე რა სასაცილოა ღმერთი. წავით იუსკში. იქ ერთი ომი გამოვიარე. იმიტომ რომ ხან ერთს დავდევდი, ხან მეორეს. ხან საჯდებოდნენ, ხან სადგარბოდნენ, ხან რას იღებდნენ. წავედით იქ და წავედით ლიდლში.
იქაც შესვლისთანავე ცოტა ნერვებმა მიმტყუნა, მაგრამ მე დავწყარდი. ისე სხვა გამოსავალი არ მქონდა. ვიყიდე რაც მინდოდა და იქ ნახეთ ჩვენი გამომწერი ქალბატონი ლალი მითხრა თუ არ ვცდები, თუ ვცდები მაპატიეთ. არ ვიცი ლალი, არ ვიცი ლია, მე მგონი ლალი. ევეკო, რა შვები დედიკო. აი მე დედა, წადი დედიკო, წადი. აი სწორად რო არ დადიხ. ხო და მოკლედ ძალიან მოგვესიყვარულა ეს ადამიანი, გამოგველაპარაკა, გამოგვეცნაურა, მოგვილოცა ახალი წლები, ძალიან მესიამოვნა, უღრმეს მადლობა თქვენ ამის ნუ თქვენო გიცნობთო YouTube-დანო და ისე მესიამოვნა რაღაცნაირად. ხო და მოკლედ ჩემი გიჟმაჟუნა შვილებიც მის გამოვატყავე იქედან. კაი ერთი. და რა თქმა უნდა ერთი ძალიან მავნე ჩვევა აქვს დანიელას განსაკუთრებით. ეველინას არა. მოგცემ ეხლავე, მოგცემ. ორ სიტყვას ვიტყვი და მოგცემ. მძიმე ჩათაბა დაკიდებული. და ესე ვერ დავიღურები უნდა დავდო. ხო და დანიელას აქვს ერთი მავნე ჩვევა. ჟელიბონ სადაც დაინახავს კონცერტი ეწყება რა და არ მინდა რომ ჟელიბონი ვაჭამო. მაგრამ საბოლოოდ მაინც ესე მოვდივართ ჟელიბონებით. ახლა დანის უნდა ევეც ისე ხო არ გამორჩება. მაგრამ თუ გვაქვს იმის საშუალება რომ თავი ავარიდოთ ამ ჟელიბონს. რა იყო დედა, რატო ეჩვენა? არ უნდა შეცვლა, თუ არ უნდა შეცვლა, როგორ შეგიცვლის დედიკო? თვითონ ის აირჩია. ეგ შენ თვითონ აირჩიე და ეხა მაგისთვის ეჩხუბები, რატო არ მიცვლიო? ბავშვი მივაწოდა წყალი თორე დიღანია წყალს თქოს დედა გააგზელა ლაპარაკში როგორც იქნა მოვაღწიეთ ქანს გამძვრალებმა რასაც ქვია და ეხა წყალი მაქვს ჩართული ცოტა ხანში ვაბანავებ გოგოებს რაო ხო და მოკლედ დღეს ნანუკას რომ შევხვდი მაჩუკა ფული დანიელას სახელზე რომ დანისთვის მეყიდა რაღაც საჩუქარი დავადების დღეზე უნდა მოსულიყვნენ ვერ მოვიდნენ რადგან ისინიც ავად იყვნენ ჩვენც ავად ვიყავით და დიდი ჭიდავის და გამოწევის მერე ერთ სიტყვით ჩამიკუჭა მაინც ეს ფული და რა ვუყიდე დანიკოს, ნანუკას, ელენეს და ანანოს სახელზე ეხა გაჩვენებთ იუსკში. დანიკოსაც და ევეკოსაც ვუყიდე. ევეკოს ისე ხარ დავტოვებდით. მოკლედ ორივე ჩავატია ამ ყველაფერში ვუყიდე ძალიან საჭირო ნივთები რაც ჭირდებოდათ ეხლა გოგოებს მოკლედ სათამაშოები არ აკლიათ, ტანსაცმელები არ აკლიათ და შესაბამისად ვიყიდეთ ისეთი რაღაც რაც გჭირდებოდა, რაც საყიდელი გქონდა და შევუძინეთ ეხლა მის რა სასაცილოა და განახადე. მოკლედ ვუყიდე ესეთი თეთრეული ორივე გოგოებს ერთნაირი თეთრეული. არ ვიცი, შენი პატარა ტელეფონი სად არის? მე არ შემინახავს დედა, ნახე აბა სათამაშოებში თუ არის შენი პატარა ტელეფონი. არ ვიცი. მე რატო ვნახო შენი პატარა ტელეფონი? მე ხო არ ვიცი შენ სათამაშოებს სად ინახავ? შენახე. ვაი, მე როგორ მიყვირის? ეს ლაპარაკო გოგო. მოკლედ, ორივე გოგოებს უყიდა ერთნაირი თეთრეული. და გაჩვენოთ ახლა გახსნილ მდგომარეობაში როგორ გამოიყურება. აქ არის ჩიხოლი და ბალიშის. აი ესეთი საყვარელი ჩიხოლი არის, გავგიჟდი რომ შევხედე, ისეთი ბეჟი არის ფერი, ძალიან სასიამოვნო, ნაზი, რაღაცნაირი რომ გამშვიდებს ისეთი ფერი, წითელი გულებით და ეს არის ესეთი ბალიშის პირი. და ასევე დანიელასთვის შევიძინე საბანი. ისეთივე სისქის საბანი, როგორი სისქისაც ეველიკუნას აქვს. ფასდაკლება იყო ეხლა. არ გაწუხებს მოლი. მე ხო შეიკლა ეს ძაღლი ხელში. და მოკლედ მადლობა ნანუკას, ელენეს და ანანოს. ეხა დანიელუშკას აქვს ესეთი საბანი. და ესეთი კარგი თეთრეული აქვს გოგოებს და ეხა ამ ყველაფერს ჩავაგდებ გასარეცხად და მე რომ დავუფერ გოგოებს და გამოვუცვი. დაგატრიალო? აი მე დედა.
ეხა ისე მეძინება დედიკო. ფეხზე ძვირთგები არ და 1000 საქმე მაქვს. ხო და ამ ყველაფერს ეხა გავრეცხავ და რომ გაშრება, მე გამოვუცვლი გოგოებს თეთრებს და ეკნებათ ესეთი ლამაზ თეთრები და მე მომწონს, აი ძალიან მომწონს. დიდი სიამოვნებით 2 საწოლიანსაც ვიყიდიდი, ესეც ძალიან საყვარელია და საბანით ძალიან კარგი ხარისხის არის. მიხარია რომ შევუძინე. დიდი გოგო აკვე ჩვენი ლიდლში, რა თქმა უნდა ვიყიდეთ მოცვი. თავად ჩვენი მიზანი ლიდლში წასვლის არის სულ მოცვი. და ასევე ვიყიდე ბრიოში და ვიყიდე ესეთი ყველი. და ესეთ სენდვიჩები გავუკეთე, მოცვთან ერთად მიირთმევენ ახლა. ძალიანაც მშერები არ არიან, მაგრამ სუმშიერსაც ვერ დავაწვენ საწოლში ერთი სიტყვით. ესე ივახშმებენ, ვახშამი, ცოტა ისეთ ნათქვამია, ჯერ 6 საათია. მაგრამ მალე ვაბანავებ და დავაწვენ, იმიტომ რომ ორივე ძალიან დაღლილია.